დობის ჯგუფის შექმნას და მოლაპარაკებებს თავაზობს კლავ ქვემო ქართლის გუბერნატორი რუსთავის სამარშრუტო ტაქსების მძღოლებს, თუმცა ამ ეტაპზე მძღოლებს არ აქვთ გადაწყვეტილი შეხვდებიან თუ არ გეგმავენ შეხვედრას გოგა მღებრიშვილთან. მძღოლების მოთხოვნასთან დაკავშირებით გუშინ საღამოს კომენტარი გააკეთა თავად კონკურსში გამარჯვებული კომპანიის ხელმძღვანელმაც. მე გუშინ თავივალდებულად ჩავთვალე, რომ მიესულიყავი ამ ადამიანებთან და შემეთავაზებინა მოლაპარაკებების მაგიდასთან მიხვდარიყავით, გაგვეხილა ყველა პრობლემა. მე მივიღე კატეგორიული უარი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე დღეს ისე მზად ვარ, მივიღო მათი მხრიდან წინადადებები მოლაპარაკებებზე და მე მგონია, რომ გამოვალი მდგომარეობა არ არსებობს, აუცილებლად მიეძებნება გამოსავალი. ჩვენ მათ ვაძლევთ ახალ მანქანებს. ის რომ მძღოლი იქნება დაზღვეული, მგზავრი იქნება დაზღვეული, მძღოლის ოჯახის წევრების დაზღვევასაც კი იღებს კომპანია თავის თავზე. მანქანები არის აღჭურვილი GPS-ით, სწორი მიმართულებით რო იმოძრაონ ტრანსპორტმა, ამის უზრუნველყოფას ვაკეთებთ ჩვენ, ლოჯისტიკურ ცენტრს ვქმნით ამისათვის. და გეგმა ის რაც არის გადასახდელი, ის შემოვათავაზებინეთ თვითონ მძღოლებს. თუ ეს ადამიანები მაინც არ წამოვლენ ამ მოლაპარაკებაზე, ჩვენ იძულებულები გავხდებით, რომ დავააკომპლექტოთ ეს ხაზები ალტერნატიული მძღოლებით.